네, 미크로폰. გასაგებია სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ვართ და არსებობს პოლიტიკური რაღაცა კონიუნქტურაც, არსებობს განსხვავებული ხედვებიც, არსებობს პოლიტიკური ტაქტიკაც, ამიტომ ეხლა ჩვენ აქ ერთმანეთს ვერ შევაცვლევინებთ გამოთქმულ ტექსტებს. მე ერთი რა მინდა ვთქვა, უცოტა მინდა განვაზოგადო. 2016 წელს ბიზინა ივანიშვილმა გამოიგონა, გამოიმეორა 2012 წელი. 2012 წელს მართლა იყო დაპირისპირება ორ პოლიტიკურ ბანაკს შორის, საინფორმაციო პოლიტიკურ ბანაკებს შორისაც. და 2016 წელს არავითარი ასეთი დაპირისპირების საფუძველი არ იყო, ეს ხო ვირტუალური დაპირისპირება. ბიზინა ივანიშვილმა მიხეილ სააკაშვილის ნაციონალურ მოძრაობა მისი რუსთავი ორით ასე ჩათვალა, ასე მიაწოდა ქართველ ხალხს, ბიზინა ივანიშვილმა დანიშნა მტრის ხატად. მიხეილ სააკაშვილი დადგა ოდესაში, მაშინ გუბერნატორი ბრძანდებოდა შავი ზღვის პირას და სანდრამ აქ თქვა, რომ კი ნამდვილად გადმოცურავს და იქნება ხსანიში მაინც ჩამოვა. ბიზინა ივანიშვილის სპარინგ პარტნიორი იყო პრაქტიკულად მიხეილ სააკაშვილი. ორივე ძალას ეს აწყობდა ობიექტურად და ორივე ძალა მიიღო გაცილებით მეტი ხმა, თითოეულმა დაახლოებით 200,000 მეტი ხმა, ვიდრე იმის წინა 2014 წლის თვითმართველობის საერთო ნაციონალურ საერთო ეროვნულ არჩევნებს. და გამოუვიდა გამოგონება ვირტუალურად ის ადამიანები, ქართული ოცნების ყოფილი მხარდამჭერები 2012-ში, რომლებიც ქართული ოცნების მხარდაჭერას აღარ აპირებდნენ და ნაციონალური მოძრაობის შიშით ისევ მას დაუბრუნდნენ, ანუ სხვა პარტიების მხარდაჭერაზეც ფიქრობდნენ, ბუნებრივია გაიჭყლიდა პოლიტიკური სპექტრი ამ ორ ძალას შორის. და სხვა რამეა კიდე, რომ მაინც ხმების ნახევარზე ნაკლები მიიღო ქართულმა ოცნებამ, იგივე სააკაშვილის სუდი კანონის გამოყენებით 75% მიიღო მანდატებს. მაგრამ ამ ორმა ძალამ მიიღო ჯამში ხმები 75%, რაც პრაქტიკულად გამოღლეტილი ხმებია საინფორმაციო პოლიტიკური სივრცით. მაგრამ ეხლა ვითარება შეცვლილია. ბიზინა ივანიშვილი დარჩა წარსულში. მას გონია, რომ დღესაც მიხეილ სააკაშვილისგან და რუსთავი ორისგან უნდა შექმნას ტრის ხატი. ამ დროს ვითარება შეცვლილია. მიხეილ სააკაშვილი არის ერთი ექვსკაციანი ფრაქციის ამარა საქართველოს პარლამენტში დარჩენილი და რამდენიც უნდა ვილაპარაკო 900,000-მდე ხმაზე, აღარ ემუქრება ნაციონალურ მოძრაობას, წილში ჩაუჯდა მას მისგან წასული პოლიტიკური ჯგუფი, არ ემუქრება იმდენი ხმის აღება მეტიც. და საკმაო ნაწილი, აი პროგნოზს ვაკეთებ, თვითმართობის არჩევნები უნდა იყოს წელს კანონით, თუ არ გადადეს. და ამ თვითმართობის არჩევნებზე ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს თუ ცალ-ცალკე გავლენ ხმების ჯამი, არ ვარაუდობ რომ იყოს იმდენივე ან მითუმეტეს იმაზე მეტი, რაც იყო 480,000. ამიტომ გამოთავისუფლდა ეს ხმები. ამას იმიტომ ლაპარაკობ, ეს ბათუმის ამბავი ამის შემადგენელია. მართლა 6 საათს მერე რომ რაღაცა ქმედებები დაიწყო ხელისუფლება, იხუმრა ოთო მე მგონი ხო, რომ რა ვიცი, ბიზინა ივანიშვილი 6-ზე იღვიძებს ხოლმე უკვე გამოდის. არ ვიცი ახლა, ყოველ შემთხვევაში არ ჩანდა ხელისუფლება და მერე გამოჩნდა ხელისუფლება. ამიტომ მინდა ვთქვა, არც მიხეილ სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობა აღარ არის დღეს ის, რაც იყო საპარლამენტო არჩევნებამდე, ეს არ არის ერთიანი მონოლითი. არც რუსთავი ორი არ არის ნაციონალური მოძრაობის საინფორმაციო კონტროლის ქვეშ ექსკლუზიურად. ეს არ არის მიხეილ სააკაშვილის კონტროლირებადი ტელევიზია დღეს. ეს მინდა ვთქვა, რუსთავი ორს შექმნილმა პრობლემებმა, საზოგადოებამ, პოლიტიკურმა სპექტრმა, არასამთავრობო სექტორმა შეუქმნა იმის პირობები, რომ მისი სასამართლოს ამბებ, რომ ის გამხდარიყო ყველა პროდასავლური პოლიტიკური ძალისთვის კონკურენტუნარიანი ასპარეზი. ანუ ის მონოლითი ტრის ხატად დანიშნული საპარლამენტო არჩევნების წინ მიხეილ სააკაშვილი რუსთავი ორით პოლიტიკურ საინფორმაციო სივრცე ერთიანი დღეს აღარ არის. დღეს რუსთავი ორი არის პლურალისტური მედია საშუალება, იმის მიუხედავად რას ფიქრობენ და რას აპირებენ მისი ჯერ კიდე მეპატრონეები. ობიექტური რეალობა, დღევანდელი გადაცემა, გუშინდელი, გუშინწინდელი, პირდაპირი ეთერი, ხვალინდელი, წელს თვითმართველობის არჩევნებია, საერთო ეროვნული არჩევნებია. მე ამიტომ
ეს ნარატივი ბიძინა ივანიშვილის არის ტყუილი. Агар арсеос михаил сааკაშვილის სრუსთავი 2 арсеос михаил сааკაშვილის ერთი დამსრობილი პარტია ნახოთ კონკურენტ უნარიანი დღესაც ჩვენზე ძლიერია გაცილებით მაგრამ რა იქნება თვითმართვის არჩევნებზე ნახოთ კონკურენტ უნარიანი ოპოზიციური პარტია მაგრამ ერთ-ერთი პარტია ეს აღარ არის ორპოლუსიანი სივრცე ჩვენ მივდივართ წინ ჩვენ ორპოლუსიანი სივრცე აღარ გვექნება არც საინფორმაციო სივრცე არ არის არის რუსთავი ყველაზე დიდი მედია ღია და პლურალისტური ხელისუფლებისგან დამოუკიდებელი TV1-ის კავკასიას და სხვებიც ამოისუნთქავენ იმით რომ მათზე წნეხი იქნება ნაკლებ და ერთ ანალოგიას გავავლე არასოდეს ანალოგია ზუსტი არ არის მაგრამ 2006 წელს რესპუბლიკელების და კონსერვატორების ბლოკმა მაშინდელ საერთო ნაციონალურ არჩევნებში თვითმართოების არჩევნებში მივიღე 12% თბილისში და ქვეყანაში სადაც მივიღეთ მოაცილება იქაც 12% ისე 8.5 ერთ-ერთი ადგილი სადაც იყო კონკურენცია იყო ბათუმი სადაც მიხეილ სააკაშვილი მთელი მისი მთავრობი ჩამოსული იყო და ჩვენთან უწევდა ეს კონკურენცია და რაღაცა 27-28% გამოგვივიდა ჩვენ ანუ ჩვენი შედეგი იყო იქ მაღალი სხვაგან კონკურენცია არის 2-13 მიიღო თბილისში ნაციონალურ მოძრაობამ იმიტომ რომ ხარდამჭერები ყავდა მას გასაგებია კანონის ადმინისტრაციულად მაგრამ ობიექტურად ის იყო ნომერ პირველი პოლიტიკური სუბიექტი 2006 წლის შემოდგომას 1 წლის შემდეგ 2007 წლის შემოდგომას ყველას კარგად გვახსოვს 100,000-იანი მიტინგი 2 ნოემბერს დარბევა 7 ნოემბერს ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები 2008 წლის დასაწყისში და ოფიციალურად წაგებული სააკაშვილის მიერ თბილისი ოფიციალურად წაგებული და ქვეყანაში მიხალბებული არჩევნები, იმიტომ მეორე ტური იყო, მაგრამ ოფიციალურად მან წააგო გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატთან და კიდე სხვა კანდიდატები იყო. ამას იმიტომ ვამბობ, რომ ჩვენ გვაქვს რეალური შესაძლებლობა, რომ 2017 წელი ვაქციოთ ქვეყანაში ქართულ ოცნებასთან რეალური კონკურენციის წლად დემოკრატიული ოპოზიციის, პროდასავლური ოპოზიციის, პირველ რიგში პროდასავლური ოპოზიციის, ის რომ სტრასბურგის სასამართლო მეოთხე ხელისუფლება, მეოთხე ინსტანცია არ არის ცუდი ტექსტები წამოიწყო ეკა ბესელია. ცუდი ტექსტები გააჟღერები ეს ვიცე-პრემიერა დანიშნულ ჯეჯელავას, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს საერთოდ რაზე ლაპარაკობს სტრასბურგის სასამართლოს რამდენად სავალდებულოა საქართველოს შესრულებისთვის. ანუ სამართლებრივად ჩვენ ევროპამ დაგვიცვა სტრასბურგით, ქართველი ხალხი დაიცვა, მარტო რუსთავი 2 კი არ დაიცვა, ქართული პოლიტიკური სივრცე დაიცვა ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებისაგან, რომელსაც მიქონდა რუსთავი 2. პოლიტიკურად ბრიუსელმა ყველა პოლიტიკურმა ჯგუფმა ჩვენ ქართველი ხალხი მისი პოლიტიკური შემადგენელი მისი მედია შემადგენელი მისი მთელი დემოკრატიული კონძულები ერთიან სივრცეთ გადაქცევის შესაძლებლობა მოგცა და ჩვენს პარტნიორ ლიბერალებს მიმართე მიმართეთ ყველა პოლიტიკურმა ჯგუფმა ნაციონალების მხარდამჭერი იპიპი ნაციონალები არიან იპიპის წევრები იპიპის ჯგუფმა თქვა რომ რუსთავი 2-ს ხელი არ ახლოთ რესპუბლიკელების თავისუფალ დემოკრატების ხარდამჭერებმა ლიბერალებმა ალდემ თქვა ხელი მოაწერა იქა ევროპარლამენტარებმა სამმა ჩვენგან რომ ხელი არ ახლოთ ქართული ოცნების პარტნიორებმა სოციალისტებმა ასევე თქვა ეს ხელი მოაწეს ხელია წვანე მაგრამ აი ეს მემარჯვენე კონსერვატორებმაც ყველა პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენელი იქ იმ 17 ხელმა და მოგერინის განცხადება იყო კიდე ამიტომ როგორც პოლიტიკურად ისე სამართლებრივად პრაქტიკულად საქართველოს რომელიც უკვე უვიზოთ ივლის ამ თვის ბოლოდან ჩვენ გვაღიარა ევროპა თავის ნაწილად ამიტომ დაგვიცვა სტრასბურგმა ასე მკაფიოდ ამიტომ იყო სწორედ რა კი ევროპა პირველ მარტს მიიღო საბოლოო გადაწყვეტილება რომ საქართველო 30 ქვეყანაში ივლის საქართველოს რუკას დავხედოთ წარმოვიდგინოთ სად ვართ გეოგრაფიულად ძალიან შორს ვართ უზარმაზარი 40 მილიონიანი უკრაინა რიგში დგას ჩვენს მერე იმ ის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ევროპისთვის ამხელა ბაზარია ამხელა ეკონომიკური სივრცეა მაგრამ ჩვენ პატარა ქვეყანა ევროპულ ქვეყანად ნაღიარები ვართ და ჩვენც ხო თავს ევროპელებად ვთვლით ამ ვითარებაში როდესაც ევროპა გიცავს ბიძინა ივანიშვილისგან ეს არის დღეს მე სულ არ ვარ მაყოფილი რომ ივანიშვილი 2012 წლის მრავალ პარტიული პოლუსიდან მრავალ პარტიულობისკენ კი არ წავიდა ისავიდა ერთპარტიულობისკენ ყველა ერთპარტიული ან უპარტიო ხელისუფლება საქართველოში გამონაკლისის გარეშე ამთავრებს სუდად პირველი ვადით იგებს კოალიციური რაღაცა თანამშრომლობები არის გინდა
Saakashvilis მოსვლა და მერე მისი კრახი გაიხსენეთ. Გინდა შევარდნაძის მოსვლა და მისი კრახი გაიხსენეთ. Გინდა ივანიშვილის მოსვლა გაიხსენეთ და მეორე ვადას ბოლომდე მეორე ვადის ბოლომდე უჭირთ ხოლმე. ამიტომ მე მოუწოდებ ჩვენ საზოგადოებას, ჩვენს პოტენციურ აღმოჩენს ყველა პოლიტიკურ ძალას იმის მიუხედავად, ვინ რას ფული შეცდომა და სხვადასხვა წარმომავლობა გვაქვს. ყველა ჩვენი შესაბამისი კაფეო ფორმატი პოლიტიკური მოძებნოთ და სერიოზული კონკურენცია გაუწიოთ ნაციონალურ ისა ქართულ ოცნებას თვითმართველობის არჩევნებამდე. დიდი მადლობა. ეს არის ჩვენი შესაძლებლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა და ბატონო.